გაკვეთს და მეც მათ შორის სწავლობ. აი შენ მიგაჩნია მაინც აი ამ ერთი წლის განმავლობაში ხა რაც ჩაერთი ამ პოლიტიკურ პროცესებში, მაინც აი რომ გადახედო შენ შეცდომად. ყველანაირ კომპრომისზე წავიდოდი რომ არ ყოფილიყო ბევრი საპრეზიდენტო კანდიდატი და ყველაზე უფრო ბადრი არ ყოფილიყო საპრეზიდენტო კანდიდატად, რომელიც ითვლებოდა დაუძინებელ შეუპოვარ ადამიანად ამ ხელისუფლებისათვის და ესენი თვითონ მას თვლიდნენ როგორც ნომერ ერთ მტერს. გამომდინარე თავისი რესურსიდან და გამომდინარე თავისი აქტივებიდან. მეორე რიგში ალბათ უფრო მეტი სიმკაცრე უნდა გამომეჩინა, როდესაც გაერთიანებული ოპოზიცია, ეროვნული საბჭო, ესე ვიტყოდი, გაერთიანებული ოპოზიცია მერე იყო, იღებდა გადაწყვეტილებებს, უფრო მკაცრი უნდა ყოფილიყავი როგორც ლიდერი ამ მაგიდაზე და რა თქმა უნდა ეს მაგიდა უნდა ყოფილიყო დემოკრატიული, მაგრამ რაღაცა ჩემი სიმკაცრეც უნდა ყოფილიყო. მესამე არის ის, რომ რა თქმა უნდა იმიტომ რომ, მაგრამ ამას ობიექტური მიზეზებიც აქვს, დრო იყო სუცაითნატური და სულ სწრაფი, ვერ ავწონდავწონეთ ჩვენ შიგნით და ჩვენს გარეთ რა საზოგადოება მოძრაობდა და იქნებ ეხლაც ვერ ვწონით მაგას. საბოლოო ჯამში ეხა გია რა, რეცი იმ გამოცდილებას დავიზია, დავი გაკვეთილებთ, ესე ვიტყვი, მაგრამ ვინ შესაძლებელია რომ ეხლა შეგვეშალოს. მაგრამ იმისთვის რომ ეხლა ჩვენ კიდე შეგვეშლება ამის გამო გელისშიშით კლავები გავწყვიტოთ, შეუძლებელია. რა ტესტს გამოჩდება? საზოგადოებას მინდა უთხრა რომ ის იდეა რომელიც იმ ღამეს აბსოლუტურად ტრანსფორმირდა სხვა სახელებში და გვარებში მოდიოდა ჩემგან და რომელ გამეზე იძახ? როდესაც შენ დაიწყე ეგრეთ წოდებული შავი სიის დაწერა. საქართველოს იმდენად პატარა ქვეყანაა, რომ ყველა ყველაფერი იცის და ქართველს აქვს ძალიან კარგი შეგრძნება ცუდის და კარგის, ძალიან კარგი. მაგრამ ამავდროულად გიხარია სხვაზე ცუდის გაგება, რაც აი ჩემთვის ძალიან ამაზდენია და ძალიან ცუდია. რამდენადაც ყოველ ღამე მინდის ეს გადაცემა და არაძინე პრაქტიკულად თბილისის დიდძალ მოსახლეობას, მინდოდა რომ ის სტერეოტიპები, ის მანკიერი სტერეოტიპები ამოგვეღო და გაგოშიფრა, რა სტერეო მანკიერებაზე დგას მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი, რომ მე ყველას თავის თავში აქვს თუ არა აქვს, ეპოვა ეს მანკიერება და ამ მანკიერებაზე უარი ეთქვა. ბედნიერი ერი ლექსი, რომელიც ილია ჭავჭავაძემ დაწერა, ძალიან ღრმად და ფილოსოფიურად ასახავს ამ მანკიერებას. მაგრამ იმის ამ ლექსის მერე საქართველოში კიდე ბევრი დრო გავიდა და ბევრი ახალი მანკიერებები შემოვიდა. თავარია ამ მანკიერი თვისების გამოვლენა. მაგალითად მანკიერი თვისება, რასაც ქვია სამოქალაქო უპასუხისმგებლობა. ეს არის მანკიერი თვისება. ხლა იძახიან რომ საზოგადოება მეტად რადიკალურია ვიდრე პოლიტიკოსები. იმდენად რადიკალურია ეს საზოგადოება, რომ პირდაპირ სახელებზე და გვარებზე მაუნდა ამ საზოგადოებას გავლა და მე სხვა შორის მეძინა, ნინო ამოვიდა, ნინო კოტო გაგა, ყველა გილოცავს რატი, გილოცავს დაბადების დღე. ხო, ამოვიდა და მითხა რომ ლევან გიშველე ვიღუპებითო. მე სხვა რა ხდება? აი ესეთი ამბავია და შავისი წერა დაიწყო შემაძან და იურიდიული ლუსტრაციის გარდა არსებობს მორალური ლუსტრაცია. მორალური ლუსტრაცია არის უმთავრესი, რომელიც გააკეთილშობილებს საზოგადოებას. საზოგადოება უნდა გარიყოს ესა თუ ის ადამიანი. თამადათ რო ნიშნავენ დღეს ადამიანს, იმიტომ რომ შავ მანქანაში ის სახელმწიფო მანქანაში და მძღოლი ემსახურება, ეს არ არის სამოქალაქო პასუხისმგებლობა რა. აი ზუსტად მაშინ არის მორალური ილუსტრაცია საჭირო. იმ ადამიანმა იგრძნოს, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი მას აყენებს კუთხეში, ყველანაირი გვარის და სახელის გარეშე. შენი და დათო უსუფაშვილის შეხვედრის მიხეილ სააკაშვილს
რატო მოხდა, როგორ მოხდა, რატო მოხდა ეს რო არისო გამჭვირვალე. ხო, რატო იყო ეს რო წახვედით და შეხვდით ორნი? იმდეს ხო არ ჯობდა მართლა რომ გამჭვირვალე მოხდებოდა ეს. არ მოხდებოდა გამჭვირვალე, კია. არ მოხდებოდა გამჭვირვალე. სააკაშვილი იმის გამო რომ პირდაპირ ეთერში არ გაფარჩაკებულიყო, შეხვედრაზე არ წამოვიდოდა და ჩვენ მივიღებდით სერიოზულ სამოქალაქო პროვოკაციას, რომელიც შესაძლებელია რომ სამოქალაქო ომში გადაზდილიყო და მე იმ წუთში ვანაცვალე ჩემი რეიტინგი და სწორედ ამაშიც მდგომარეობს პოლიტიკოსის პასუხისმგებლობა, ვინმე ნებისმიერი ქართლის სისხლი დაღლულიყოს და სისხლი აუცილებლად დაიღლებოდა, პროვოკაციული სისხლიც დაიღლებოდა და მე მთელი ეს წოდვები მომეწმინდებოდა მე და მომეწმინდებოდა პირველ რიგში არასწორად, ეს მე არ მინდოდა და არც გავაკეთებდი და მეორე რიგში ეს არ იყო სწორი ქვეყნისათვის. მე ბევრი შეხვედრები მქონდა დახურულის და ღიაც სხვადასხვა დიდ მოდის ვქო დიპლომატებთან თუ პოლიტიკოსებთან იმ დროს და მე მქონდა იმის ინფორმაცია რომ სააკაშვილს ანთებული მქონდა იმისთვის რომ ის კიდევ ერთხელ გაპრეზიდენტებულიყო სერიოზული ძალა გამოეყენებინა და ეს სააკაშვილს როდესაც მწვანე აქვს ანთებული იმისთვის რომ სერიოზული ძალა გამოიყენოს როცა არა აქვს რამხელა პროვოკაციაზე მედის და როცა აქვს ეს რამხელა პროვოკაციაზე წავიდო და ხო გესმის? ამიტომაც იყო ის რომ მე ვარჩიე და სხვათა შორის ნინო ბურჯანაძის თავოსნობით მოხდეს რომ მას შევხვედროდი. ისიც ახთა რომ დამეყენეთ ულტიმატუმი, მე ამ ულტიმატუმს შევახვედრე, შევასრულებ, იქ იყო რამოდენიმე თანამდებობაზე ლაპარაკი, იქ იყო უშიშროების მდივნის თანამდებობაზე ლაპარაკი, რომელიც დავით უსუფაშვილს ეთავაზეს. იქ იყო ლაპარაკი პირველ არხზე რომ თუნდაც გია იყოსო, ისე რომ თქვა კიდე თუ არა გია იყოსო, მართალი რომ გითხრა გაურებული ვიყავი, ამაზე დავთანხმებულიყავი თუ არ დავთანხმებულიყავი, თუმცა თუ არ მიდიხარ ძალადობაზე და არ მიდიხარ მიზანმიმართულად იმაზე რომ დაიღვარო სისხლი იმისთვის რომ შეიცვალოს ხელისუფლება, მაშინ შესაძლებელი იყო რაღაც კომპრომისის პოვნა იმ თვალსაზრისით რომ კიდევ არ მიგოცა უფლება ვთქვათ საპარლამენტო არჩევნების გაყალბებისა, მაგრამ მე ღმათ ვარ დარწმუნებული რომ შემოთავაზებო გაკეთდა, იმიტომ რომ ისევ და ისევ გახეთქილიყო ერთობა და გადაწყვეტილება იმისა რომ ეს შემოთავაზება ულტიმატუმის სახით არ იქნა მიღებული, საბოლოო ჯამში იყო სწორი. პირველი არხი რომ აგვეღო ჩვენ დარწმუნებული საზოგადოებრივი არხი, ანუ ხო ძალიან დიდი გამარჯობა იქნებოდა. შეიძლება ჩვენზე თავიდან წამოსულიყო რაღაცეები, რომ აი თურმე რადომებია მაგას და რაღაცა, მაგრამ ის არხი რომ დაიწნებდა მოღვაწეობას და ფუნქციონირებას, ხო? ძალიან სერიოზულ შედეგს დადებდა. პირველი არხი რომ იყოს ეხა დღეს მართლა საზოგადოების ეს სიტუაცია არ იქნებოდა. ეს შემოთავაზება რომ გაგვეზიარებია, ეს გააყოფდა ეროვნულ საბჭოს. მხოლოდ ერთიანობა შეუძლია ამოცანების შესრულება და მორევა უჩვულისა და არა პირველ არხს და არა სხვა რამეს. მე ეს ერთიანობას ამ კონკრეტული ეს დაანგრევდა ერთიანობას, დაანგრევდა შემოთავაზების მიღება ერთიანობას. ამაში ვარ რომ არ დაენგრია სხვა არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ დაანგრევდა ისევე როგორც ერთიანობა დაანგრია რამდენიმე ადამიანის გადაწყვეტილება შესვლისა პარლამენტში. ერთიანობის დაანგრევა ჯობია ყველაფერი. ყველაფერი ჯობია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მაინც დაინგრა, მაგრამ მაინც არის დღეს ის ფესვები, რომ ეს დღეს მაგალითად დავამტკიცეთ, რომ ერთიანობა შედგა. ეს ერთიანობა დღესაც შედგა, ყველაში შედგა, ყველა პოლიტიკურ პარტიაში, ყველა პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიაში, აი მაგალითად ლეიბორისტებიც. ლეიბორისტებმა მოაწერეს ხელი, რა თქმა უნდა, ლეიბორისტებმა მოაწერეს ხელი, მაგრამ არის იქ რისკი იმისა, რომ იპოვონ ყოველთვის მიზეზი იმისა, რომ საბოლოო ჯამში ვიღაცას დაარტყას ან ერთიანობას დაარტყან პოლიტიკურ დარტყმაზე ლაპარაკი, მაგრამ მე თქვი ეს და კიდევ ერთხელ ვაცხადებ. დღეს ერთიანობის წინააღმდეგ წასული ნებისმიერი პოლიტიკოსი, ეს არის საბოტაჟნიკი 9 აპრილისა. და მე 9 აპრილის საბოტაჟს ვერავის ვერ ვაპარტიებ. 9 აპრილი არის განცდა. 9 აპრილი არის საქართველოსში დამოუკიდებლობის განცდა. 9 აპრილი არის თანსისხლიანი განცდა. თავისუფლების განცდა. თავისუფლების განცდა, თან ქართულობის განცდა, თან ქართული ვაჟკაცობის განცდა ტანკების წინააღმდეგ. ამ განცდის საბოტაჟს ნამდვილად ვერავის ვერ ჩემ თავში ვერავის ვერ ვაპარტიებ და ყველა თელ საზოგადოებას სწორედ ამაში მინდა მოუწოდო რომ გამოიჩინონ სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რომ ნურს ისინი ნუ აპატიებენ. აქ არის ორი მხარე. ეს არის